საქართველოს მართლმადიდებლური ეკლესია წმინდა მაქსიმე აღმსარებლის ხსენების დღეს აღნიშნავს, რომელიც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდეს ტონიტარის ილია მეორე სადღესასწაულ წირვას სამების საკათედრო ტაძარში აღავლენს. წმინდა მაქსიმე აღმსარებელი კონსტანტინოპოლში 580 წელს დაიბადა, მსახურობდა იმპერატორ ჰერაკლეს პირველ მდივნად, მაგრამ სამეფო კარის ცხოვრება მალე მიატოვა და ბერად აღიკვეცა. მაქსიმე აღმსარებელი ერთღმერთიანობის წინააღმდეგი იბრძოდა, რის გამოც მის ორმოწაფეს ენა მოაჭრეს და მარჯვენა ხელი მოკვეთეს. ისინი დასავლეთ საქართველოში გადაასახლეს, მაგრამ სასწაული მოხდა და მათ წერისა და მეტყველების უნარი დაუბრუნდათ. წმინდა მაქსიმე აღმსარებელი საქართველოში 1662 წელს აღესრულა. დღეს არის მაქსიმე აღმსარებელის სცენების დღე. მე-7 საუკუნეში მოღვაწეობდა, 1662 წელს აღესრულა და დაკრძალულია ცაგერში. დღეს არის ფერის ცვალების წარგზავნის დღესასწაული, აგრეთვე დღეს წარიგზავნება ფერის ცვალება და ვემზადებით ღვთისმშობლობისათვის. მევედრები ღვთისმშობელს, გადმაფაროს მისი კალთა სრულიად საქართველოს, დაამშვიდოს, დააწყაროს მისი წირხვედრი საქართველო, გაგვაძლიეროს ყველანი და მევედრები ქვეყანაზე გაემარჯვებიოს სიმართლეს, სიყვარულს და სიკეთეს.